საგანმანათლებლო პროგრამა კლიმატის ელჩების მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, ახალგაზრდების კლიმატის ცვლილების და გარემოსდაცვითი საკითხების შესახებ ცნობიერების ამაღლება, მათი ჩართვა კლიმატთან დაკავშირებული საკითხების სფეროში და გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ასევე ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ხელი შევუწყოთ გარემოსდაცვითი და განსაკუთრებით კი კლიმატთან დაკავშირებული დეფიციტური პროფესიების პოპულარიზაციას. იმედი გვაქვს, რომ მსგავსი საგანმანათლებლო პროგრამები ხელს შეუწყობს ახალგაზრდების გარემოსდაცვითი საკითხებით დაინტერესებას. კლიმატის ელჩების პროექტში მონაწილეობამ გამიკვალა გზა ენერგეტიკისკენ, სფეროსკენ, სადაც ჩემი მოღვაწეობით არა მარტო ჩემ თავს, არამედ თითოეული ადამიანის ცხოვრებას გავაუმჯობესებ. პროექტში მონაწილეობამ გარდა იმისა, რომ უამრავი მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხი გაგვაცნო, ასევე მე დავინახე თუ რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანის ჩართულობა და როლი, რათა დავიცვათ ჩვენი გარემო. კლიმატისა და ჩამა მხოლოდ ბანაკით არ შემოიფარგლება, არამედ პიროვნული განვითარება და თავგადასავლები სწორედ ბანაკითის დასრულების შემდეგ იწყება, როდესაც პროექტების განხორციელებას ვიწყებთ. სწორედ მაშინ ვიკვრებით ნამდვილ გუნდად და ვიწყებთ საზოგადოებაში დადებითი ცვლილებების შეტანას. მწვანე ბანაკმა შემძინა არა მარტო გარემოსდაცვით საკითხებთან დაკავშირებული ცოდნა და სანაცნობო წრე, არამედ საშუალება მომცა ჩემ მიერ დაგროვებული გამოცდილება გამეზიარებინა სხვა თანატოლებისთვისაც. პროექტმა დამანახა, რომ მიუხედავად ჩვენი პროფესიისა და კარიერული გზისა, გარემოზე ზრუნვა თითოეული ჩვენგანის მოვალეობაა. კლიმატის ელჩობა უნიკალურ შესაძლებლობასთან ერთად არის უდიდესი პასუხისმგებლობა, რადგან შენ უნდა აცნობიერებდე კლიმატის ცვლილების პრობლემას და უნდა იმუშავებდე ინიციატივებს საზოგადოების დასახმარებლად. თუმცა ჩვენი როლი არ არის მხოლოდ ინფორმაციის გავრცელება, არამედ ადამიანების მოტივირება და ჩართვა იმ პროცესში, რომელიც ჩვენი პლანეტის უკეთესი მომავლისთვის მიმდინარეობს. საქართველოს მთავრობა გარემოს განვითარების პროგრამასთან ერთად ახორციელებს ძალიან მნიშვნელოვან და მასშტაბურ პროგრამას, რომელსაც ეწოდება კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფების რისკის შემცირება საქართველოში. ამ პროგრამის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი არის ცნობიერება და განათლება. და სწორედ ამ კუთხით პროგრამა მუშაობს ახალგაზრდებთან. ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება არის კლიმატის ელჩები, ანუ მწვანე ბანაკი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ყოველწლიურად და ამ კუთხით ჩვენ ვცდილობთ, რომ ახალგაზრდებში ცნობიერება გაიზარდოს.